გამოყვევით და არ გეგონოთ, რომ გასული საუკუნის ვიდეოს გაჩვენებთ. ეს მოხუცი ქალბატონი სუსანაა, სახლში გაგვიცხვება. გვერდით ეს შეფენილი მასა ნაკელია. მას ოჯახი გასათბობად იყენებს. მისაღებ ოთახში შევდივართ. ეს კარი გვერდით ბოსელია. დიახ, არ მოგესმათ, ბოსელი. ეს ოჯახი ორ მცირეწლოვან ბავშვთან ერთად ბოსელში ცხოვრობს. ძროხებთან და ქათმებთან ერთად. გინახავთ ოდესმე ასეთი გაჭირვება. თვალებს ვერ ვუჯერებდი ეს რომ დავინახე. და ეს ყველაფერი თბილისიდან დაახლოებით 200 კილომეტრში. ოჯახი, რომელიც კი არ ცხოვრობს, არამედ არსებობს. არ იციან, როგორ უნდა გადაურჩნენ მოახლოებულ ზამთარს. რა უნდა აჭამონ წლინახევრის პატარა გოგონას. რა უნდა ჩააცვან თავიანთ პატარა ბიჭს, რომ ზამთარში არ გაიღინოს. მათ ჩვენი დახმარება სჭირდებათ და არაფერს ითხოვენ წარმოუდგენელს. საკვები პროდუქტები, თბილი ჩასაცმელი, ელექტროფურა, რომელზეც საჭმლის მომზადება შეძლებენ, თბილი ადიელები და საფნები. შეუძლებელია ამ გაჭირვებას გვერდით ჩაუვაროთ. სოფელში, სადაც ფაქტობრივად სულ ზამთარია, ეს ადამიანები ჩვენი დახმარების გარეშე უბრალოდ ვერ გადარჩებიან. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.